Sahelita, mamisat, da zisat, da sulisat, mindisat. Picrop, tres Luca Sahare Bashi, ahmok itulisit webi, o agresat Mishnelovania, olai madamiani satvis. Pisat, გაცნობიერებული აქვს სრულად მთელი სისავსით თუ რას ნიშნავს იყო ქრისტიანი და გწამდეს ღმერთი. ღმერთი, რომელიც სიყვარულია და რომელიც ადამიანად მოვიდა. ღმერთი, რომლის სიყვარულის გამოვლინება იყო ჯვარცმა და ჩვენთვის სიკვდილი. Აი, როგორ უნდა ეჩვენებინა ღმერთს სხვანაირად, რომ მას ადამიანი ძალიან უყვარს? Როგორ უნდა ეჩვენებინა ღმერთს სხვანაირად, რომ ადამიანი თვითონ თუ არ მოინდომებს მისი თავისუფალი გადაწყვეტილება თუ არ იქნება, ღმერთი მას ვერ დაეხმარება, იმიტომ რომ თავისუფლება არის აუცილებელი პირობა ჩვენი ღვთისშვილობისა და ღვთისშვილობა ზუსტად გადარჩენა. როგორ უნდა მიეპყრო ჩვენი ყურადღება ღმერთს სხვანაირად, ისე რომ თან გაგვენახა, თან გაგვეგო და თან ჩვენი თავისუფლება შენარჩუნებული ყოფილიყო, ანუ არ დავდგუნულიყავით მისი დიდებით, მისი ყოვლის შემძლეობით და ამ ყოვლის შემძლეობიდან გამომდინარე მისი საშინელი ბუნებით. არამედ მან გამოავლინა სიდიადე, სიდიადე სიყვარულის, როცა ის ჩვენთვის კვდება. Და არა მარტო იმით, რომ ჩვენთვის კვდება, არამედ იმიტომ, რომ აი ადამიანად მოვიდა და როგორც დღეს გითხარით თავშიც ლუკას სახარებაში, მოვიკითხეთ, როგორ არის საოცრად. დადიოდა ქალაქად, ქალაქ-ქალაქად და დაბა-დაბად. Აი ესეთი განცდა გაქვს, რომ მთელი სამყარო ფეხით შემოიარა. Რა თქმა უნდა, მან როგორც ადამიანმა მთელი სამყარო ფეხით ვერ შემოიარა, იმიტომ რომ თავისთავი შეზღუდა ადამიანური ბუნებით, რომელიც მან განაღმრთო, მაგრამ ამ ადამიანური ბუნებით მოქმედებდა და აი სადაც გასწოდა იმ სამ წელიწად ნახევრის განმავლობაში, იგი სულ დადიოდა. სულ დადიოდა, ხვდებოდა ადამიანებს მაქსიმალურად, დაიხარჯა იმ დონეზეც კი, რომ გადაღლილობისაგან ისით, რომ ნავში ღელვის დროსაც კი მიეძინა, მუდმივი შიმშილის მდგომარეობაში, ტყურვილის, გადაღლილობის, შეურაცხყოფის და ასე შემდეგ, ვერ გაგების თვით ახლობელი ადამიანებისაგან, და ესე დადიოდა და ქალაქ-ქალაქად, დაბა-დაბად. Da, ეს ნიშნავს იმას, რომ მისი ესეთი სვლა საიდუმლოებრივად კვლავ გრძელდება, არ შეწყვეტილა. Ოღონ პირდაპირი გაგებით ამ საიდუმლოებას აღასრულებს მისი საიდუმლო სხეული, ანუ ეკლესია. Და შესაბამისად ეკლესიის ის ადამიანური ნაწილი, რომელსაც ქრისტიანები, ქრისტეს მოწაფეები, ქრისტეს მეგობრები, მისი ძმები და დები გქვია, ჩვენ ვართ ეს. ჩვენ ვართ და 2000 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ ეს გავაკეთოთ. პირდაპირ გაგებით, ეს არის ვალდებულება მოციქულებისა, მოციქულებრივი ღვაწლის მქონე ადამიანებისა, როგორიც იყვნენ თავად მოციქულები, მათი მოწაფეები. მოციქულებრივი ღვაწლი არ გულისხმობს მაინდამაინც მღვდლობას და არც მამაკაცობას. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ განგვანათლა
ara mama katsma ara deda ara me deda katsma dedaninom anu mosikhulebrivi ghvatsli es aris ghvatsli romelis titouli adamianis nichat cheileba ikses magram telis isavsit magram ragas doneze igi qolas valdebuleba atkva unda sasliro pirebis kide upro metat magram kide vimeoreb khshirat ari khulme rom eris adamiani zog shemtkhovashi ისეთ მოციქულებრივ ღვაწს აჩვენებს, თქვათ, სხვადასხვა გარემოში, რომ შეიძლება იგივე ვერ გააკეთოს არა უბრალოდ სასულიერო პირმა, არამედ წმინდანმაც კი, რომელიც გარკვეულწილად განხოლოებული ანდეგილად ცხოვრობს. ანუ მოციქულებრივი მოღვაწეობა ეს არის ერთგვარი ნიჭი, რომელიც ღმერთისაგან განსაკუთრებულად ზოგიერთს ენიჭება. თუმცა გარკვეულწილად კიდევ ვიმეორებ, როგორც უფლის მოწაფეს და უფლის მეგობარს და უფლის ძმას ან დას ყველას ევალება გააჩნია რა მდგომარეობაში აღმოჩნდება. ასეა თუ ისეა ჩვენ 2000 წელი ეკლესია ვაგრძელებთ უფლის აი ამ გზას და ჩვენს დღესაც უნდა გქონდეს ეს განწყობა რომ ვიაროთ ქალაქ-ქალაქად დაბა-დაბა დღეს გადაადგილების ინფორმაციის მიწვდენის უამრავი საშუალება არსებობს თუნდაც დღევანდელი სოციალური ქსელები, რომელიც ზუსტად იგივე მოციქულებრივ ღვაწს აგვასრულებინებს, თუ ჩვენ ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ მოციქულებმა თავის დროზე, როცა მოაქციეს რომის იმპერია, მოციქულები მაშინდელ ინტერნეტს იყენებდნენ და მაშინდელი ინტერნეტი იყო ეს საოცარი გზები, რომელიც იყო რომის იმპერიის მართლაც მონაპოვარი, რომლითაც ის ფაქტობრივად აშენებდა თავის ზესახელმწიფოს იმპერიას და რომლის საშუალებითაც ამ გზების საშუალებითაც მას ჰქონდა უსწრაფესი კომუნიკაცია იმ პერიოდში და მაშინდელი შესაძლებლობებით. და აი ამ უკვე გამზადებულ საშუალებას მაშინდელი ინტერნეტს კიდევ ვიმეორებ, ანუ რომაულ გზებს იყენებდნენ მოციქულები მისათვის, იგივე პავლე მოციქული, რომ თავისი მოციქულებრივი მისია შეესრულებინა და ეს ქალაქ-ქალაქა და დაბა-დაბა ციარული ეს ძალიან ძლიერად იყო, თქვა იგივე პავლე მოციქულთან საოცრებები, მთელი რომის იმპერია შეიძლება ესე თქვას ფეხით აქ შემოვლილი და უამრავი ნაყოფი გამოღებული და ესე გრძელდება დღევანდელ დღემდე ეკლესიის მიერ. მაგრამ იმისათვის რომ ეს შეძლოს ეკლესიამ და ჩვენ ეს რო შევძლოთ, საჭიროა ფლისადმი უანგარო მსახურება. ჩვენ ხედავთ რომ უფალი არა მარტო თვითონ დადის და აკეთებს არამედ ასწავლის თავისპირადი მაგალითით და არა მხოლოდ 12 მოციქულს როგორც დღეს სახარებაში აღმოვიკითხეთ იმ დედებს რომელიც მას დაყვებიან და მათგან ბევრი შეძლებულიც იყო და თავიანთი ნაყოფებით ემსახურებოდნენ უფალს ანუ მთელი თავისი რესურსით ჰქონდა ძაობა რომ მოციქულებრივი საქმიანობა აღესრულებინა ქრისტეს ეხმარებოდნენ მოციქულებრივი საქმიანობის აღსრულებაში და თან სწავლობდნენ იმიტომ რომ უფალი სამ წელწად ნახევარი რა არის ხო სამყაროს ისტორიაში არაფერი არ არის მაგრამ მან ისეთი აი საფუარის როლი შეასრულა სამყაროში ღმერთის ადამიანად მოსვლამ და ჩვენ ვხედავთ რომ როგორ ესე იგი გავრცელდა ქრისტიანობა და ესე იგი აი აქ როცა საუბარია რომ თავისი შესაძლებლობებით ეხმარებოდნენ აი მოციქულებრივ ქრისტეს განკაცებული ღმერთის მოციქულებრივ მისიას ამაში კიდევ ერთი რამ არის. ეს არის მათი უანგარობა. ანუ ისინი ქრისტესგან რამეს კი არ ელოდებოდნენ. ქლიანად თავის თავს იღებდნენ. ვისაც როგორ შეეძლო. არა მარტო მატერიალურს, არამედ თავსაც წირავდნენ. ჩვენ ვიცით რომ მოციქულების უდიდესი უმრავლესობა მოწამეობრივი ღვაწლით აღესრულა, ანუ თავის სისხლითაც დაამოწმა. და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქრისტიანული ვალდებულება ხო ჩვენ ლაპარაკობთ საკუთარ თავზე როგორც ქრისტიანებზე, იმიტომ რომ სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. ჩვენ არ შეგვიძლია გამოვიგონოთ ქრისტიანობა, რომელიც არც უფლის მეგობრობას გულისხმობს, არც უფლის ძმობას და დობას გულისხმობს, არც მოციქულებრივ ღვაწს გულისხმობს, არც ქრისტეს საქმის გაგრძელებას გულისხმობს, არც მისდამი უანგარო დამოკიდებულებას გულისხმობს, არამედ გულისხმობს იმას, რომ მოვიდე და ჩემი სურვილები, რელიგიური სურვილები აღვასრულო, სიმშვიდე მოვიპოვო, ჩემი პატივი დავიკმაყოფილო, პატივი ადამიანური ღირსება, იმიტომ რომ ეკლესიაში მთელი რიგი ისეთი პირობებია შეძლების დაგვარად, სადაც ერთმანეთს ადამიანები ყოველ შემთხვევაში ვსწავლობთ, მაინც პატივი ვცეთ
და ერთმანეთს გაუფრთხილდეთ. ამიტომ უამრავი რამ შეიძლება და რელიგიური გზნობა რაც ყველაზე მთავარია, რომ ღმერთი ყოვლის შემძლეა და მე ჩემი პრობლემებით მოვედი და ეს პრობლემებია მატერიალური შეიძლება არც კი იყოს, შეიძლება იყოს სუფთა ფსიქოლოგიური. აი სიმშვიდე უნდა ადამიანს დაიღალა ამ სასტიკი სამყაროთი, სადაც ყველა იტყვილება, ყველა ცრუობს, ყველა საზიზღარია, მოკლედ და მოვიდა აქ, რომ თვითონ კეთილშობილმა ადამიანმა ეკლესიაში მაინც პოვოს განსხვავება, იმიტომ რომ ეკლესიის გარეთ მთელი სამყარო საზიზღარია. ხო, ლოგიკურია. ძალიან ბევრი ადამიანი ამის დეკლარირებას ესე კი არ აკეთებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესე ჩვენს არაჯანსაღა სულიერ მდგომარეობას ესე ხმამაღლა ვაცხადებთ ამ წერტ. ხო, ამაზე არც კი ვფიქრობთ. არც კი ვფიქრობთ. ეს ოპერატიულ მეხსერებაში არც კი ამოდის, ეს შიგნით მიდის, ეს დაცემული ბუნება დემონურ ძალებთან თანამშრომლობს. ვერც კი ხვდება. ვერც კი ხვდება რა უბედურება ჭირს და ამ უბედურებას შეიძლება ერთი სახელი დავარქვათ. ეს არის ის სიამაყე და ამპარტავნება, რომელიც ადამს დაემართა. ადამს დაემართა რას მას შემდეგ, რაც ღმერთს სურგი შეაქცია და ეს დემონური ამპარტავნება და სიამაყეა ყველაზე მთავარი პრობლემა ჩვენს სულიერ ცხოვრებაში. ეს არის ყველაზე დიდი უბედურება. და ეს არის სწორედ ის, რაც ჩაკეტილს ქმნის ადამიანს. ადამიანი აღარ არის გახსნილი ღვთის მადლისათვის, მისი გული არის ჩაკეტილი, ჩარაზული, უკეთურებებით ახსავს, იმიტომ რომ დაცემულ ბუნებასთან ახლავს, ბუნებითად ახლავს, როგორც მიწას ბუნებითად ახლავს, რომ უნდა ძეძვი და ეკალი აღმოაცენოს. არც ერთი მიწა თავისთავად კულტურულ მცენარეს არ აღმოაცენებს. თუ არ ჯერ ეს ძეძვი და ეკალი თუ არ გაანადგურე და მერე თუ არ დათესე და მერე კიდე თუ არ მოუარე. როგორც კი არ მოული, ისევ ძეძვი და ეკალი გაჩდება, რატომღაც გაჩდება და ისევ ამას შეჭამს. აი ესე ხდება. ესეთ ეს ზუსტად ესეთი ადამიანის გული. მას მუდმივად ჭირდება მუშაობა, მუდმივად. როგორც კი გააჩერებ იმ წამს. ხო და აი ადამიანი, რომელიც სიამაყის დემონური სიამაყე არის დემონური მდგომარეობა, ამპარტონება არის დემონური მდგომარეობა, პატიმოყვარეობა არის დემონური მდგომარეობა, ეგოიზმი, შური, ეს ყველაფერი არის დემონური მდგომარეობა. და ადამიანი ამ მდგომარეობაში არის ჩაკეტილი, თავის გულს არც ღმერთს უხსნის, ვერც თვითონ ვერ ხედავს, თავის თავისთვისაც ჩაკეტილია. იქ სახლად თვლის იმას ეშმაკი. და ნათლობის მადლი რომც ქონდეს, ის ნათლობის მადლი იმდანაც შეურაცხყოფილი და ნუ გაგიკვირდებათ. ღმერთი ადამიანად მოსული ადამიანებმა ავიღეთ, გავიყვანეთ ჩვენი გულის, ანუ მაშინდელი იერუსალიმის გარეთ და მოუკალით. ღმერთი წინააღმდეგობას არ გაგიწევს. თუ შენ მას ეტყვი წადი აქედან, ჩემგან და მე შენ არ მინდიხარ, მე რა რომ მონათული ხარ? ზოგჯერ ფიქრობენ, რომ ნათლობის მადლმა ბოროტი განდევნა ჩვენი გულიდან და თვითონ მადლი გაბატონდა ჩვენში და ასე შემდეგ. მადლი დამკვიდრდა ჩვენში ნათლობის მადლით, კი ბატონო. მაგრამ ის არასოდეს არ იძალაძებს და როგორც კი შენ მას შეურაცხყოფას მიაყენებ, არა იმით რომ მას შეაგინებ ან რაღაც უცითხვას ეტყვი, შენი ცხოვრების წესი, შენი უგულებელს ყოფი, შენი ანგარებიანი დამოკიდებულებით, ხო, ის საერთოდ არ შეგაწუხებს. საერთოდ. მერე თუ გახდი ქრისტიანი ოდესმე, მერე გაგახსენდება, იმიტომ რომ მანამდე ვერც კი მიხვდები ის როგორ მოქმედებს შენზე და თუ ოდესმე ქრისტიანი გახდი, მერე გაგახსენდება, რომ როცა შენ უსჯულოდ ცხოვრობდი, ხანდახან როგორი რაღაცა მონაბერი იყო, შიგნით რაღაც, რომელსაც შენ ყურადღებასაც არ აქცევდი და თურმე მაშინ უფალი ზრუნავდა შენზე. ასე რომ ჩვენ ძალიან თავისუფლად შეგვიძლია, რომ მუდმივად ჯვარს ვაცავთ უფალი ჩვენს გულში და ამას ვაკეთებთ კიდევაც. სამწუხარო ეს არის. და ამას შობა ზუსტად სიამაყე, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას საკუთარი თავის დანახვის. და აი, ოდესაც პავლე მოციქული ეს რაღაც განსაცვიფრებელი, საოცარი ადამიანი, რომელიც მუდმივი მაგალითია ყველასთვის 2000 წლის განმავლობაში. პავლე არის თა როგორი მაგალითია, იცი, რომელსაც აი ვერან ვერც დაეწია, ვერან ვერც გაუსწრო. ამას ხა ოქროპირი პირდაპირ ამბობს, ეგეთი აღარ დაიბადება, აღარ იქნება, მაგრამ 2000 წელი, 2000 წელი და ჩვენ თუ ვინმე მოგვეწონება, ხო, ვიტყვით, რომ აი ეს რა ცეცხლოვანი მორწმუნია, ხო, თქვა და რომელიმე წმინდანი, თქვა რომელიმე მოღვაწე, ხო, აი მე მქონია ხოლმე შემთხვევა დავინახა ვიღაცას, ხო, თქვა, ჩვენ მადლობა ღმერთს მეგობრობთ უამრავ
სასულიერო პირთან, რომლებიც დიდი წმინდანების მემკვიდრე, უშუალო მემკვიდრეები არიან და მითქავს ხოლმე, რომ აი მის ღვაწლს უყურებ, აი პავლესავით არის, პავლესავით არის. ხო? აი ანუ პავლე არის რაღაც სამაგალითო და ის მისი სიტყვები მართლაც აი ეს ისტორიულად რომ ოდესღაც რო თქვა, თელ ისტორიას განეფინება, მობაძავ ჩემ და იქმენე თვითარცამე ქრისტესა. ეს კადნიერი სიტყვებია. ო, ახლა წარმოგიდგენთ, ახლა ვიღაცა ჩვენ რომელიღაცა ჩვენგანმა რო თქვა, რომ იცი რა, მე მომბაძე, როგორც მე ქრისტეს ბაძავ. ხო, ამაზე ახლა რომელიც კვატყოფილი თქვის. პავლე რატო ამბობს ამას? რატო რა თავდაბლობა რა აქვს? არ იცის ეს რა არის? თუ როგორია? რატო ამბობსა? პავლე მოსხოს კიდე სხვა საოცარი სიტყვები აქვს. იმიტომ რომ მასში ადამიანი არ საუბრობს. აი ამაშია საქმე. ანი სიტყვები რა ღირს რა ღირს პავლე მოციქულისა რომ ესე იგი ჩემი ტკივილებით ქრისტეს ტკივილებს რო დაახლოებით ესეთი აზრია რომ ქრისტეს ტკივილებმა ტანჯვამ ჯვარცმამ სიკვდილმა დაარსა ეკლესია ხო და ესე იგი იქ თითქოს რაც დააკლდა ჩემი ტკივილებით ვავსებ ჩემი ტკივილებით შევეხიდები ჩემ ტკივილებს ვამატებ წარმოგიდგენიათ რა სიტყვებს ამბობს და ან კიდე რომ ამბობ რომ ეხლა მიღვაწია და მე ეხლა მომელი სიმართლის გვირგვინი. ანუ საქმე იმაშია რომ ამას პავლე არ ლაპარაკობს. იმიტომ რომ პავლე როცა ლაპარაკობს ამბობს რომ მე ცოდვილებს შორის ყველაზე ცოდვილი ვარ და ყველაზე ესე იგი უკანასკნელი მოციქულებს შორის და მდევნელი ეკლესიისა და ასე შემდეგ და უფალი მამდაბლებს ჩემი ამპარტავნების გამო და ამიტომ არ მკურნავს და ასე შემდეგ უამრავ რაღაცას ამბობს თავის თავზე პავლე მოციქული. მაგრამ როცა პავლე მოციქული აი განსაცვიფრებელ რაღაცებს ამბობს, რაც წეღან ჩამოთვალეთ, ამას პავლე არ ამბობს. ამას ამბობს მასში არსებული საღვთოსული, როგორც ვიცით, პავლეს სიტყვები მე კი აღარ ვცოცხლობ, ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე. როცა ადამიანი ლოცულობს, თვითონ კი არ ლოცულობს, არამედ მასში საღვთოსული ლოცულობს, აბა მამაო. ანუ როცა ჩვენ შვილებრივი განწყობა გვაქვს ღმერთის მიმართ მართლა, ხო ეს მარტო არა ვარ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენთან ღმერთია. აი პავლეს ეს მდგომარეობა აქვს და ამით წმინდა წერილი უკვე გამოცხადებით, რომლის ჭურჭელი გამოხმოვანებელი არის პავლე ჭური რჩეული მიპოვიეს, როგორც უფალი ამბობს პავლეზე, ჭური რჩეული, ანუ სადაც ჩასახლდა თავად ღმერთი, უფალი ამ რჩეული ჭურის საშუალებით, ანუ საღვთო გამოცხადების საშუალებით გვასწავლის, როგორები უნდა გავხდეთ ჩვენ, იდეაში როგორები უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ და ღმერთი აღარ განიჩეორდეს ჩვენში. ჩვენი სიცოცხლე და ღმერთის სიცოცხლე ერთ და იგივე უნდა იყოს, მე კი აღარ ცოცხლობ, არამედ ცოცხლობს იესო ქრისტე. აი ეს არის პავლე მოციქული. მაგ და ეს პავლე მოციქული ამიტომ ახერხებს ქრისტეს საქმის გაგრძელებას. ქრისტეს საქმეს აგრძელებს. და პავლე მოციქულის სიტყვები ამიტომ უაღრესად ავტორიტეტულია. და როცა პავლე მოციქული მისიონერობს და ქრისტეს საქმეს აგრძელებს, მას ცხოვრებაში ხედავთ, რომ ჭირდება ერთგული ადამიანები. და აი მაგალითად ტიმოთეზე საუბრობს. ტიტეზეც როგორ საუბრობს ხო ადგილას? ჩავიდა ერთ ადგილას ღვთისაგან ქონდა ნიშანი რომ იქ უნდა ექადაგა ემისიონერა. ჩავიდა და ტიტას ელოდებოდა. ტიტი არ დახვდა. და იმდენად შეწუხდა როგორც ადამიანი, დატოვა იქაურობა, წავიდა ტიტას საძებნელად. თა რო ადამიანურად რა საოცარი სითბო აქვს მას. ხო აი ესეც აი მიუხედავად იმისა რომ საღვთო ჭურჭელია, თან ადამიანურად როგორი მოსიყვარულია პავლე. ხო და აი ახლა ნახეთ როგორ ამბობს. ანის სიტყვები რა ღირს? შობიარობის ტკივილებს განვიცდი, სანამ თქვენში ქრისტე არ გამოისახება. ანის სიტყვები რა ღირს, რომ მზათავარ თავი წარწმედისათვის გავწირო, ოღონ ჩემი ხორციელი ნათესავი ისრაელზე საუბრობს, გადარჩეს. იმდენად გზნებარეთ უნდა, რომ ყველა გადარჩეს და უფალი გაახაროს, რომ მზათარი თვითონ წარწმედილი იყოს, ოღონ უფალი გაახაროს და უამრავი ადამიანი ქრისტესთან მიიყვანოს. ეს განსაცვიფრებელი გუმხურვალებაა, როცა ის ამბობს, რომ სული დუღარა იყვენი, თვითონ არის ესეთი. მოუკლებლად გიხარობენ, თვითონ არის ესეთი და ასე შემდეგ. მარადის გიხარობენ, უფრო სწორედ და მოუკლები ვილოცვიდეთ, თვითონ არის ასეთი. და ამიტომაც აქვს მის სიტყვებს ესეთი ძალა, იმიტომ რომ ის ჰაერიდან არ ლაპარაკობს. ხო და აი დღეს რასაც ვკითხულობდი, საუბრობს თავის საქმიანობაზე ფილიპელებს ელაპარაკება, რა თქმა უნდა, ეს მისიონერული ღვაწლია და ესეთ რამეს ინება, რომ თუ უფალი ქრისტე მინება, ჩვენმა უფალმა ქრისტე მინებაო, მალე გაახლებთო ტიმოთეს. ტიმოთეს, ანუ ჩემს მაგივრად ტიმოთემ მოვა. გეუბნებათ და მერე
Gata și uite, că nu am bavir, omes, cam hune de carga tu iknebit, ce m-a gibrat Timote, Radgan, schwa arabin haus, ce mi sulist anazieri, masavit crpelatroz runa de stkvenze, anu schwa arabin haus, ce mi sulist anazieri. Hedaut, rugorim nișneloba e niceba, erdgul adamians, eclesis erdgul adamians. Dacă ce mi sulist anazieri, schwa arabin haus, dar ristuis, rasakmeși, aule moțicul, ramesikete, sukete, pida pe adamian, druga gebitara. Schwana arabim haus, ce mi sulist anazieri, masavit pelatrom zruna v destkvenzi, anu eclesiaze. Hedaut, ai rogori hedvak, aule moțicul. Anu tut imotes naeria arari adameni, roguri șeileba i os adamian. Da, abzeleps, vinaidan. Havelani tavisa sezeben da ara Iesu Hristesas. Da, mi vedit, surta tic sadac, rizgulizez amdeni hani gesa ubrebit. Havelani, vinaidan, havetan ogorambo, zogiert sarambo, havelat, armogit geniat, pauli, ari gamțarebuli, rogors adamiani. Arambo, zogierti, se igi tavisa sezebs da ara Iesu Hristesas. Aramet, havelani, esiambobs. Ყველანი ეს რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს იმას, რომ უდიდესი უმრავლესობა ადამიანების ეკლესიაში არის არა ქრისტესთვის, არამედ საკუთარი თავისთვის. Და რადგან ეს ასია და არ ვენდოთ წმინდა წერილს, პავლეს გამწარებას არ ვენდოთ, პავლე როგორ არის გამწარებული, ამას არ ვენდოთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გადავხედოთ საკუთარ თავს, რისთვის ავართ აქ და ვინა ვართ, როცა აქ ვიმყოფები. Var tu ara Hristesatvis. Hristesas veziept tu sakutar ragats individualuri ragats psikosomaturi gznobebis dasakmaqopileblat. Gvaxsos tu ara mudmivat, gvaxsos tu ara Hristis vimqopebit. Da kidebe meoreb tu Hristesas vezept. Chveni shinagani samqaro svanairi unda iqos. Didi quratgeba miaktsiet. Siamaqes. Რომელიც ძლიერად არის ჩვენში, ამპარტავნებას, ეგოიზმს, ანგარებას, შურს, უსიყვარულობას, უმადურობას მიაქციეთ ყურადღება. უმადურობას. ამავე დროს ეს უარყოფითი მდგენელი, ეხლა დადებითი მდგენელი, ქრისტე გიყვართ, ქრისტესთვის ხართ, გიყვარდეთ წმინდა წერილი, აი პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს, ეს მარტო ზიარება არ არის. Vigatsas gornia ro tu qoveldghe movada qbilebit shechams Khristes khortsa da sisqls es ari puri arsobis ara iudamat shechama mara verezi ara puri arsobisas puri arsobis ari Iesu Khriste romelis marto ziarebamde ar daiqvaneba igi shemodis chvenshi svada svanaira da kompleksurat unda davshevkhedot am sakmes ai magalitat rotsa adamians ar uqvars sakhareba ai sahareba, gagaxendeba, ai onokropiri ambob, sahareba, romtsver gadashalo da dainaxo, kho, ai ukve madlis gantsda unda kkonde, saharebas rom ro gaixsene, pro sahareba gaks sakhsh. Sahareba gaks. Ukve es unda badebdes ziarebis mzgavs gantsdas shens gulshi. Rodesas gaixsene, pro shen shegilia ganmartovde da Iesus saheli axsenu, khangzilvi drois ganmalobashi, es ukve madlis gantsdas unda badebde shens. Aseve ratkmalda ukve ziareba, itro is tu ar aris, tsminda tserili tu ar aris, gonebis mieri lotsva tu ar aris. Da marto tu daitov evkharistia da agar laparakobis is 1000 ertkhel tamertsmunet ro satot araner kavshirshi ara khar Khristestan. Is tsmena romelis shen gak, is tsmena ari mqdari dadebuli shens gulshi rogorc is ganumravlebeli erti talanti. Ki batono gaqs es talanti. Zogs ertia ganumravlebeli da zogs sheleba 5 khones ganumravlebeli. Gaqs es talanti an talantebi, magram is armravldeba, armravldeba uketes shemtkhovashi წარუდგენ უფალს რო გარდაიცვლები რომ აჰა აი მოვიტანე რაც მომეცი ის არის და იცით პასუხი ამაზე და გარდაცვალება რომელიც სულ გვავიწყდება სულ გასავლელი გვაქვს ძმებოდა დებო ეს გზა ჩვენ გასავლელი გვაქვს გარდაცვალება და გასავლელი გვაქვს უფალთან რა ვიცი ღირსი გავხდებით უფალთან შეხვედრის ღირსი მოგვინდება ჩვენ ეს tu gaxsot adami ro rasaketebs rasaketebs adam kheebis ukan emaleba tarmogidgeniat sada emaleb jojoxetchi tsver da emaleb gaxsot david mepsalmune ro ambobs ro jojoxetchi srom chaufrinde akhlos vekhar sada emalebi sad magram adamiani esa ugunurat ikceva
Tu Adams daemartă, ăsta Adamsa gonierebi romeli vart ჩვენ, ხო? Adami წარმოიდგინე, ხო? Adam Adamsa მეტად რომელი ვიცნობთ ჩვენ ღმერთს, ხო? Magram Adams nachet ra daemarta. Da ce kho uke misi genetikuri memkvidrebi vart. Is rats Adams daemarta ro gmerts emaleba khebis ukan. Egeti buneba guak chven, chvens u vemalebit gmerts. Ogon im gansqvobit rom Adams khonda gamostileba gmertan urtietobis da chvenes gamostileba ara guaks. Da tsarmogidgeniat ro adamiani romelis gadis am kveqnidan da ise itskhora ro teli misi tskhoreba ariqo koncentrirebuli, fokusirebuli. Ai rugos nemsis tsveri ise fokusirebuli ariqo Iesu Khristeze da gadghabnili iqo is vitsro karebi aba rato ambobs upal ei kho kho ambobs es ari vitsro karebi ik gasasveli da amkarebs bevri ezebs vinets ateisti kho arezebs amkarebs sva religis tsaromadgeneli kho arezebs is mkarebze kho tavis tavze laparakos me var kari gakhsot kho da es karebi ai iseti patarao geuneb anu khristianebze saubrobs ro bevri khristiani ezebs Da, ცოტა პოულობს. Da, tu creștini ar, rato ver poulops. Imitom rom imas sva Khriste qavs tavis tsarmodgenashi, an kide fokusirebuli ar ari misi tskhoreba Iesu Khristeze. Tavisas ezebs, tavisas da ara Khristesas. Ara aks mas es uangaro damokidebol, madlieroba ara aks. Upali dadis khalak khalak daba daba, anu su dadis da shen gulshits modis, ikats modis, ai dges ak iqo, qvelgan aris. Da, ce madliere bara guacs? Ce viviți tamas? Ce ververd gulep tamas? Asta rom, tu ce gwinda rom, ai colaferi gatsot schaldes, ziareba gatsot schaldes, sahareba gatsot schaldes, glotsva gatsot schaldes, eclesia și opoba gatsot schaldes, ce ai am colaferi, di curat reba un nami vaccin. Da, madliere baram de gervaxenet. Ai Ormag standardeb șo vaxsenebt adameni aksvanaeria garetsvanaeria mozgvartan axsarebis dros saubrizo svanaeria mrelshi rodga svanaeria mgdel svanerat ekceva eklesiis saxur svanaeret ekceva akontrolet sakutari tavi qvelgan unda iqot khristianebi da ratkma unda es ari zalyan rtuli imito ro datsembuli buneba gverbzis magram ar mivtset chven tavs imis sashualeba ჩვენ დაცემულ ბუნებას რომ მან ქრისტე განაგდოს ჩვენგან. Იმიტომ რომ ქრისტე რომ მიდის ჩვენგან, ან ის სადღაც რომ მიიყურება ის ადგილი ცარიელი არ რჩება და მოდის ეშმაკი 7-ზე 7 უფრო უბოროტესი ვიდრე ჩვენგან განიდევნა. Და როგორც დღეს აღმოვიკითხეთ მარიამ მაგდალინეთა 7 ეშმაკი განასხა. ის 7 შემოდის შენთან. Შემოდის ეს 7-ია ეს ციფრი არის 7 მომაკვდინებელი ვნების შესაბამისი ციფრია. Ამის ჩამონათვალი ყველა ასკეტურ ლიტერატურაშია. Ხო და აი ეს მთელი კომპლექსი დემონური ენერგიებისა. Და აი ეს სიტყვები, ეს საოცარი სიტყვები, რომ ყველა თავისას ეძებს და არა იესო ქრისტესას, არ ყოფილიყოს არც თქვენი, არც ჩემი მდგომარეობა. Dagufaros upalma amisagan. Mokces upalma zala rom gagvegos raunda mas ra ari neba misi rom chven qualani Iesu Khristesas vezebdet mas verdgulebdet imito rom movita gmerti da mitkhra shen khar chemi megobari shen khar chemi moçape shen chemi zma khar da minda rom და ჩემი мама რა საოცრებას ამბობს ხო შენი мама ჩემი ღმერთი შენი ღმერთია თავად ღმერთი მეუნება ამას და მე მინდა რომ სადაც მე ვარ შენც იქ იყო აი ამის მერე და ჩვენეს გვწამს ქრისტიანობა ამას ხო ნიშნავს ხო აი ჩვენ აი ამის მერე როცა ეს ჩვენ ვიცით ჩვენი რწმენიდან გამომდინარე როგორ შეიძლება რომ მთელი ჩვენი ცხოვრება არ იყოს კონცენტრირებული იესო ქრისტეზე როგორ შეიძლება რომ ჩვენს გულში ის როგორც მზე არ ანათებდეს და როგორ შეიძლება ჩვენ არ ვიყოთ ბედნიერნი კახარებული არამიწიერი ზეციური სიხარული და ბედნიერებით და როგორ შეიძლება რომ ნელ-ნელა ჩვენ ქრისტეს არ მომსგავსებოდეთ აბა მაშინ რა ფასი აქვს საერთოდ ჩვენ სარწმუნოებას შეგვეციო სუფალი ჩვენ სულიერ ცხოვრებაში ამინ მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.